მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, დღის პროგნოზები, ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ წინაშე ლენორმანი. Და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანისგან ინფორმაცია, თუ რა ხდება თქვენგან შორს. Რას ამბობენ თქვენზე ზურგს უკან ვინ ნაღვლობს თქვენს გამო ვინ ნაღვლობს ვინ ფიქრობს თქვენზე აბა ნახოთ ვინ ნაღვლობს თქვენზე ენორმანი გაიშლება ორ ვარიანტად. Ესე იგი, ვეკითხები ლენორმანს ასეთ შეკითხვებს: რა ხდება თქვენგან შორს? რა ხდება თქვენგან შორს? ეს თქვენიცით რაში სიშორეზედაც არის საუბარი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიზედაც ვისაუბრებ. Რა ხდება თქვენგან შორს? Რას ამბობენ თქვენზე? Ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? Რაღაცა გაშორებთ, დიდი ბარიერი გაშორებთ იმ ადამიანთან. Ნახოთ აბა, კიდევ გამაგზავნოთ. აი ნახეთ. შეხედეთ. დიდი ბარიერი გაშორებთ ჩემო კარგო და რაღაცა შეიძლება აი ვიღაც ადამიანი ურევია აი ამ ურთიერთობაში. Ამ ურთიერთობაში რომელმაც მოახდინა აი დიდი ზეგავლენა თქვენს აი ასეთ დაშორებაში, აი ამ ბარიერის წარმოქმნაში. Didi წვლილი მიუძღვის აი ამას, აი ამ პიროვნებას. Ეს არის ქალი. Ეს არის ქალბატონი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, რომ თქვენ დაეშორებინეთ ერთმანეთისგან. Ეს ურთიერთობა როგორი იყო თქვენთვის? Ეს ურთიერთობა იყო ბედნიერების მომტანი თქვენთვის. Და გეგმავდით კიდევაც ერთად ყოფნას მასთან ერთად და გესახებოდეთ თქვენი მომავალი. Ძალიან ბედნიერად, რომ არა აი ეს ქალბატონი. Ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნება ამ დროს. Როგორ იყო თქვენს მიმართ? Ვნახოთ მისი ინტერესი, აბა ვნახოთ თქვენს მიმართ მისი ინტერესი. Რაღაცა გარკვეული პერიოდი მისი ინტერესი იყო დიდი. Ისიც თქვენთან ერთად ძალიან ბედნიერი იყო, ძალიან ლაღი იყო. ხედავდა რაღაცა გზას თქვენთან ერთად, ბედნიერი, ბედნიერ გზას. Da, ram შეუშალა ხელი, აბა ვნახოთ. Კიდევ და კიდევ. Აი ქალბატონი სად არის? Აი შუაში. Აი ეს. Აი ამან ქალბატონმა შეუშალა ხელი თქვენს ურთიერთობას. Მესამე პირი, რომელიც გამოჩნდა თქვენს ურთიერთობაში, ჩაშალა და მოშალა, მოარღვია თქვენი ბედნიერება. Მოდით ახლა შევეკითხოთ, რას ამბობენ თქვენზე? Რას ამბობენ თქვენზე? ენები. ენები ჩანს, მითქმა, მოთქმა. Და როგორ არიან თქვენს მიმართ გამსვლელი ეს ადამიანი? თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ ეს ენები და ეს მითქმა, მოთქმა. თქვენ ხართ ძლიერი პიროვნება, თქვენ გაქვთ თქვენი რეპუტაცია, თქვენი სახელი და მტკიცედ გეხართ თქვენს ადგილზე, თქვენიცით თქვენი საქმე. Მოდით ახლა ვნახოთ, ვინ ნაღვლობს თქვენს გამო. Როგორ ხედავს ლენორმანი, ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? Აი თქვენს ხელთ არის ეს გასაღები, იმისათვის რომ თქვენ გაიგოთ მისი ჭეშმარიტი, მისი ნამდვილი გრძნობები თქვენს მიმართ. Თქვენს ხელთ არის ეს გასაღები. Თქვენ არ ინდომებთ რამე ეს? Აი ნახეთ,
მისი მეგობრული დამოკიდებულება არის ასეთი ადამიანი, ვინც ძალიან კარგად არის თქვენს მიმართ მეგობრულად. Უბრალოდ ეს უნდა დაინახოთ, ეს უნდა მოინდომოთ, ამისი ნება უნდა გქონდეთ. Თქვენს ხელთ არის გასაღები, როგორც გითხარით, რომ დაინახოთ, გახსნათ კარები და ეს რაღაცა ბედნიერება, რაღაცა სინათლის შემოდის თქვენს ცხოვრებაში. Ai nachet chemo karko. Tkuen sinashia martla namduli betinereba da es unda dainakhot. Ese igi ak mokle da konkretulat rezumes sakhit. Tkveni tsarsuli romelmat zalyan gatkinat guli da ai es tsarsuli da es betinereba mogishalat kalma, romelit zalyan tsudat chaeri am sakmeshi. Da, savaraudot, albat tkvens partners ar konda satanado gznobebi tkvens mimart, tori ase advilat ar daingreuda tkveni urtiertoba. Ki batono, es gasagebia, es urtiertoba daingra, magram tkvens khelt ari ekhla gasagebi, kidev ai kidev gimiurebt, rom es am gasagebit gakhsnat tkveni momavali da aghmoachinot ai es pirovneba, romelsats moaqs tkvens chovrebashi betinereba. Ხო, აი ეს იყო პირველი ვარიანტი, ძალიან ისე მოკლედ. Მაგრამ ისე არ მინდა დავამთავრო ასე მალე, რამდენთანაც თქვენ ელოდებით. Თქვენ ელოდებით ჩემგან კიდევ მეტ ინფორმაციას და მეც მინდა მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ. ეხლა უკვე ოშოძენ ძაროს დავიხმარ. Რა ხდება თქვენს თავს ეხლა? აბა ვნახოთ თქვენი შეგრძნებები ეხლა ამჯერად. Რა ხდება თქვენს თავს ეხლა? როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? აბა ვნახოთ რა ხდება თქვენს თავს ეხლა. ხო, აბა როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო? Ai aset, aset nairat. Tkveni tschovreba am etapze midis zalyan nela, usiharulot, magram tkven inarchunebt ragats sulier harmonias. Es khelovnurat aris tu rogorc aris, amas ara aks mishnoloba. Tkven inarchunebt sulier harmonias da es ukve zalyan kargia. Tkven gzas ukhsnit, ese igi momavals, pozitivs, ukarg imedianat khart tkveni momavlis mimart. Ai risi imanishnebelic aris ai es arkani da samqarostan daakhloveba tkven chans tkveni daakhsulieri siakhlove samqarostan miukhedavat im qvelaprisa rats mokhta tsarsulshi shemdeg davsvat eseti shekitva rogor khedavs ozhozen daro tkvens pirat tskhovrebas pirat sakitkhis Pirat sakitkhebtan dakavshirebit. Pirat sakitkhebtan dakavshirebit. Nu tkveni survili aris rom kavdet partneri, ra tkma unda, magram am etapze khart marto. Am etapze khart marto, chemo kargo da chota ar iqos gantsdebshi khart. Gindat ro gverdit kavdet partneri, mamagatsi romelit sul ikneba tkvens gverdit gesmit. Ai iseti agar gindat rom ai modiodes da midiodes ra. Aseti ar gindat. Gindat tkven ertguli adamiani, romelis tkvens gverdit ikneba. Ai es aris ძირითადად თქვენი საფიქრალი ამ ეტაპზე და ძალიან ბევრს ვფიქრობთ, ჩემო კარგო, ისევ აი აქ ზომიერება დაიკავეთ, აი ეს თქვენი ზომიერება გამოგადგებათ აი ამ შემთხვევაში. შეინარჩუნეთ აი ესეთი სულიერი სიმშვიდე და ჰარმონიზაცია, ჰარმონიულობა, რომ მართლაც გაიხსნას არხები თქვენი პირადი ცხოვრების, პირადი ბედნიერების და რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში ბედი, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ, რამდენად რეალურია, რომ თქვენ ცხოვრებაში შემოვა ბედი. რამდენად რეალურია. Ჩემო კარგო, ნახეთ, იქნება პიროვნება, მაგრამ აქ ჩანს უფრო ფინანსური ინტერესების მქონე ადამიანი, მაგრამ ეს არ აუშავს. ეს ვნახოთ რა პერიოდით შემოდის. რა პერიოდით შემოდის?
რა პერიოდით შემოდის. Შეიძლება ითქვას, აი ამ ფინანსურად დაინტერესებულ პიროვნებას ჩაანაცვლებს სხვა პიროვნება. Ანუ მალევე გამოჩნდება ისე, რომ შეიძლება ამასთან არც ქონდეთ რაღაცა ისეთი ინტიმი და ძალიან ახლო ურთიერთობა, მალევე აღმოაჩენთ. Მალევე გამოავლენს ეს პიროვნება თავის თავს და თქვენ ცხოვრებაში ჩნდება აი ესეთი ძალიან თავისუფლების მოყვარე, ძალიან სიმართლის მოყვარე ადამიანი, ძალიან ვაჟკაცური პიროვნება, რომელიც გვერდით დაგიდგებათ. Აი ისეთი, როგორც თქვენ გინდათ, რომ აი გყავდეთ გვერდით პარტნიორი, რომელსაც დაეყრდნობით, გესმით? Აი რომელსაც თქვენს პრობლემაზე გაესაუბრებით, თქვენს ადგილზე ელაპარაკებით, გესმით? Და რომ აი სულიერ და ფიზიკურ სიმარტოვეს შეგივსებთ. Აი ესეთი პიროვნება ჩანს თქვენს გვერდით. Და ამ დროს თქვენი კმაყოფილება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ნახოთ, აბა. Აი თქვენი კმაყოფილება ჩემო კარგო, სამყაროდან, მიწიდან, ყველანაირად თქვენი კმაყოფილება ჩანს, ყველა ტონეზე, ყველანაირად. ინდა იანის ენერგიების შერწყმა და ნუ რა თქმა უნდა, ყველა ურთიერთობაში, სადაც მართლა ნამდვილი ურთიერთობებია, იქ არის კამათიც, შელაპარაკებაც, ამის გარდა, ამის გარეშე ხომ არ არის ხო გრძნობა? Სულ ძალიან ისეთი ძალიან უფერული გრძნობები ცდება ხო და კვდება და ამისათვის საჭიროა ცოტა პატარა კინკლაობაც, რომ უფრო მეტი ლტოლვა, უფრო მეტი ინტერესი რომ ქონდეთ თქვენ. Აი ესეთი ურთიერთობა გექნებათ უფრო აი ესეთი. Აი იცით როგორი, გველს თავისი მახრჩობელა უფრო უყვარს ხო რაღაც, აი ისეთი სიტუაცია გექნებათ, ისეთი ურთიერთობა და რაც მთავარია, მყარი ურთიერთობა. Კიდევ რა შეიძლება ამასთან ვთქვათ, სამყაროს რამდენად მოსწონს თქვენი ეს ურთიერთობა? Აი ნახეთ, თქვენ ხედავთ სამყარო როგორც სუფთა სულის ადამიანს, რომელიც ნაბიჯებს დგამს, ძალიან ძალიან მიამიტურ ნაბიჯებს, მაგრამ შეიძლება ითქვას სამყარო თქვენს მხარეს არის, თქვენს გვერდით არის, ის გეხმარებათ თქვენ და რას გიმზადებთ ნახოთ ახლა. აი ნახეთ სამყაროს თანადგომა. Აი ნახეთ, აი მიზნის მიღწევა. Მიზნის მიღწევა ჩემო კარგო, თქვენ გაიმარჯვებთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს საკითხი არის თქვენი პირადი ურთიერთობა, რაც დღეს ძალიან გაფიქრებთ, რაც დღეს ძალიან გაფიქრებთ. Აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ძალიან მშვენიერი და კარგი ინფორმაცია. შემდეგ ახლა მეორე ვარიანტისთვის ნახოთ, აბა მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. რა ხდება თქვენგან შორს? რას ამბობენ თქვენზე? ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? აბა ნახოთ. რა ხდება თქვენგან შორს? რა ხდება თქვენგან შორს? ვინ არის ეს? პირდაპირ ამოვიდა პარტნიორი მეორე ვარიანტისთვის. Partniori, aba saiti ureba es partniori. Saiti ureba. Ეს პარტნიორი ცდილობს რაღაცნაირად მოგარგოთ გასაღები, რაღაცნაირად უჭირს თქვენთან დაკონტაქტება, თქვენთან იქნებ დაბრუნებაც, იქნებ ეს დაპაუზებული ურთიერთობა და იქნებ ქონდა თქვენ ამ პარტნიორთან ურთიერთობა, მაგრამ დროებით არის დაპაუზებული. მოკლედ ის ფიქრობს რაღაც ისე დაბრუნებას თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. Და ვნახოთ აბა პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. აი ნახეთ, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ჩანს ამ ურთიერთობაში. Რა თქმა უნდა, დაბრუნება ჩანს მისი. აი ეს სამი არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ, აი ეს ლამაზად როგორც არის დაწყობილი, შეგიძლიათ დასკრინოთ და გადაიღოთ ეს სამი არკანი და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ ვიზუალიზაცია ამ თითოეულ არკანზე და ჩაღრმავება აი ოცნებებში, როგორც გინდათ რომ თქვენ განვითარდეს ეს ურთიერთობა, ხომ გესმით? Და აი უკვე იმ ასრულებულ თქვენ ოცნებებში რომ წარმოიდგინოთ თქვენი თავი, აი ეს არის ვიზუალიზაცია. რამდენადაც ჩვენი ფიქრები, ჩვენი ძალიან ისეთი რეაქტიული, ძალიან აქტიური ფიქრები ხშირად მატერიალიზდება, აქაც არ არის გამორიცხული რომ მატერიალიზდეს აი ეს თქვენი ფიქრები. რას ამბობენ თქვენზე? რას ამბობენ თქვენზე?
როგორც ყოველთვის, როცა ლამაზი ურთიერთობა არის, იქვე ჩნდებიან შურიანი ადამიანებიც. არ გაგიგვირდეთ, რომ შური შურმა გააფუჭოს რაღაცა პერიოდი ეს ურთიერთობა. შეიძლება ეხლა ამჯერად სწორედ შურით არის დაპაუზებული ეს თქვენი ურთიერთობა. აი, შურიანი ადამიანების ენერგია ძალიან ცუდად მოქმედებენ ამ ურთიერთობაზე. შეიძლება ითქვას, აი, მომაკვდინებლად და აი რომ კლავენ ურთიერთობას, არა ფიზიკურად, არამედ ურთიერთობების განადგურებას. გესმით, შურიანი ადამიანების თვალი, მათი ენა, მათი მოქმედებები ძალიან ცუდად მოქმედებს აი ამ ურთიერთობაზე. ამიტომ ფრთხილად იყავით, ილოცეთ, სანთელი დაანთეთ, რომ შეგინარჩუნდეთ ეს ურთიერთობა. Vin navlops tkvens gamo vnakhot aba vin navlops tkvens gamo tquilia es vigatsa vitom tkven gachvenebt rom navlops tkvenze da megobrat gachvenebt tavs mi ar vitsi es vin aris qov shemtkhovashi es pirovneba ar aris aba vnakhot vins megobrat migachniat sheileba kali iqos sheileba katsi iqos თქვენ გონიათ რომ ნაღლობს თქვენზე, მაგრამ არ არის მასზე. ამ პიროვნებას უნდიხართ თქვენ რაღაცა გამორჩენის მიზნით. და ფრთხილად იყავით, ყურადღებით იყავით უბრალოდ. ნახოთ აბა ამ პიროვნებას როგორ აღმოაჩენთ თქვენ და რას იზავთ. ამდენად ნაცნობია ეს პიროვნება თქვენთვის. Რამდენად ნაცნობია ეს პიროვნება თქვენთვის? იცით ვინც არის, მაგრამ თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ ეს პიროვნება. ვერაფერს. თქვენ ძალიან ძლიერი ხართ, ძალიან იცით ყველაფერი და შეიძლება რბილი იყოთ ხასიათები და ძალიან ბუნჩულა, მაგრამ თქვენ რომ გაბრაზდეთ, ну, შეიძლება სასტიკიც იყოთ და არ დაინდოთ ვინმე. ამიტომ ნურავინ უეცდება თქვენს განერვიულებას და თქვენს განაწყენებას. Модით ახლა შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? როგორ ხედავთ ახლა? როგორ ხედავთ თქვენ ახლა ოშო ძენ ტარო? ნახოთ აბა. თქვენ ახლა როგორ ხედავთ? ეს ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება. ახალი პერიოდი და ეს პერიოდი ეხება ახალ ურთიერთობებს. უფრო სწორად, რაღაც შეიძლება ისევ დაბრუნებას, განახლებას, ურთიერთობის განახლებას. აბა როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ამ ურთიერთობის პერსპექტივა ეხლა თქვენ ხართ მარტო და მოლოდინის რეჟიმში. აი ნახეთ, შეხვედრა გიჩანთ ამ პიროვნებასთან და თქვენი ძალიან უზომო დიდი სიხარული. აი ნახეთ, რაც ამოვიდა ლენორმანში, ის ამოვიდა აქაც. თქვენი შეხვედრა ჩანს აქ, ინდა იანის ენერგიები და თქვენი ერთად ყოფნა. მიწა და სამყარო გიწყობთ ხელს ორივე ენერგეტიკულად, ზევიდანაც, ქვევიდანაც და თქვენი კმაყოფილება. და ნახოთ ახლა რამდენად პერსპექტიულია ამ ურთიერთობის გაგრძელება. სასწაულია, ნახეთ, მეორე არკანი წამოვიდა ასეთივე, სადაც ორივე თქვენ ჩახართ, ინდა იანის ენერგიები. ეს ანალოგიურია თითქმის აი ამ ისი. აი ნახეთ, უბრალოდ რა ხდება, იცით, აი აქ ჩანს, რომ ურთიერთობას უნდა გაუფრთხილდეთ თქვენ. რამდენადაც ეს ამ ურთიერთობაში თქვენ უნდა დაინახოთ მეტი პოზიტივი. ძალიან დიდი პოზიტივი ამ ურთიერთობაში. ბევრი სიკეთე და შეიძლება აქაც ისევე როგორც პირველ ვარიანტში, აქაც იყოს რაღაცა უთანხმოება კამათი, მაგრამ ეს კამათი და ეს უთანხმოება განაბოროტი განზრახვებით კი არ არის. არამედ უბრალოდ რაღაცა როგორც შეყვარებულთა შორის ხდება ხოლმე რაღაც კინკლაობა რაღაც. არ აყვეთ ამ კინკლაობას, რამდენადაც ეს არ არის სერიოზული. ეს ურთიერთობა არ ღირს დარღვევად და დაშლად. რამდენადაც ძალიან კარგი ურთიერთობა გექნებათ თქვენ. შეიძლება თქვას კოსმოსიდან და მიწიდან, აი დედამიწიდან გაგვთ თანადგომა ორივე მხრიდან.
აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. შეგიძლია დასკრინოთ ეს ორი არგანი და შეინახოთ. Ხო, აი ესეთი იყო ორი ვარიანტის პროგნოზი. Რა ხდება თქვენგან შორს, ვისაუბრეთ, რას აბომეთ თქვენზე, ვინ ნაღლობს თქვენს გამო. Da like-et video, videos kvemot, da like-et, es madlireba taros mimart, chems mimart, da agretve im informatsiis mimart, ra informatsia tken miiget ekhla tken ai am videodan. Tken am informatsiit iknebit uke gaptkhilebuli da sheiaragebulits. Რაც ეხება პერსონალურად აროს გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ წერია ყველაფერი ინფორმაცია, ჩემი ტელეფონის ნომერი, ის აპლიკაციები, სადაც განხორციელდება ვიდეოს არის საშუალებით ჩვენი გასაუბრება პერსონალურად აროს გაშლა. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში თუნდაც. დავთქვათ დრო, საათი და თქვენს შეკითხების საფუძველზე, თქვენი შეკითხების საფუძველზე გავშალოთ ტარო. უშუალოდ თქვენ შეკითხებზე მიიღებთ პასუხებს. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. Უფრო დაწვრილებით ინფორმაციას მიიღებთ პირადად, როცა გამესაუბრებით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.